საზოგადოებისთვის ცნობილია, რომ თვითმართველი ქალაქი რუსთავის ერთ-ერთი ყველაზე მტკივნეული და აქტუალური თემა არის გარემოდაცვითი საქმიანობა და გარემოზე მავნე ზემოქმედება. ჩვენ ამ კუთხით ხელისუფლების ყველა შტო აქტიურად იყო ჩართული სამოქალაქო აქტივისტებთან ერთად და სამართლებრივად მოხდა იმპლემენტაცია კანონის გარემოზე ზედამხედველობის პასუხისმგებლობის და დღეს საკმაოდ ფართო ჩართულობით ბიზნესის ვიხილავთ ამ კანონის ამოქმედების პროცედურებს. ეს კანონი ამოქმედება ივნისში და ითვალისწინებს იმ რეგულაციების რეალურად დამკვიდრებას საწარმოებში, რაც გარემოზე მავნებელზემოქმედების მინიმუმამდე დაყვანას იწვევს. ეს არ არის ერთი მიმართულება მარტო საწარმოების და ბიზნესის, ჩვენ კომპლექსში ვახორციელებთ ქალაქში სხვადასხვა მიმართულებით ეკოლოგიურ პოლიტიკას. აქ არის სატრანსპორტო ინფრასტრუქტურის რადიკალურად ცვლილება, რომელიც ნულამდე დაიყვანს გარემოზე მავნებელზემოქმედებას, ისევე როგორც რეკრეაციების სხვადასხვა სივრცეების განვითარება, და ამ პროცესშიც ბიზნესია ჩართული. ამიტომ ეხლა ვისმენთ იმ საჭიროებებს და გამოწვევებს, რასაც რეალურად ხედავს ბიზნესი და ჩვენ მაქსიმალურად დაუდგებით მხარში, რომ ეს გადასვლა და კანონის ამოქმედება იყოს რბილი და უმტკივნეული.